Tamam, gideceğiz burada işi tam çekmiyor. Nazvisko kauze dam arkadaşlar. Trakshi verapis ver kauze. Da megobarsna dauli, kho? Da David Hasmo ro iqos Iremi akhalsa. Korporatsiu tsagamos. Gamajoba is ari telefonki show romlis tumrebit sukherpu davalebs asrulebim tavianti telefonebit. So? Aqui com a cabeça assim, agora. Da gerçi de. Morcha. Morcha, três max, ახალი ეპიზოდი და განსაკუთრებული სტუმრები დაგაკვეთეთ. აბა. ჩვენი თაობის. ჩვენ. იეე. ჩვენი თაობის საყვარელი იუმორისტი და უფროსი თაობის ესრა ჯანდაბის ვარცხნილობა. ნიკა გრიგოლია. ასევე ჩვენი სტუმარია ადამიანი, რომლის პირველი სიტყვებიც პატარობისას იყო მაშ ასე. ეგრე გაიჩნდა. მან იქა თარქმიში. თასუ ჩემით მომდივარ ხო ისე? მამას ეკუთვნა რომ პირველი მამას ამბობდი და მაშ ასე. აბა ბაბა ჩვენი შასე. წესებს გაგაცნობთ, შევწოლეთ და დავაბრუნეთ პირველ საწესზე წესები. აი გზანო მომეწონა. ანუ ახალი წესები. არა, არა, ძველი წესები. მე არ მომწონდა რა, ეხა კაია. რა გაქვს დავალებები? ჰო. და პლუს პრიზები. აქ არის სასჯელები. ვიღებთ ერთ დავალებას, შემდეგ ერთ სასჯელს. აჰა. ვიფჯელებთ, გავაანალიზებთ, ავწონოთ, ავწონოთ და შემდეგ შევასრულოთ ან დავალებას, ან სასჯელს. ერთ შეკითხვა შეიძლება? რატო არის დავალებები სასჯელებზე უფრო? ჩვენ ამ პასუხისთვის ზადავართ. ნუ ვერ ხედავ შეიძლება რა აქიდან ეგრე არის აშკარად ეს უფრო ბევრია და სად ნაწილდება სად გვენძრება მე ბოლოს აქ არის დავალებები და პლუს პრიზები აა ეგ ასკელებს რა თქმა უნდა პრიზები ასკელებს დიდი პრიზები და გაორმაგებული ოკეი ეს გავიგეთ და რახან ახალი წელია კი ბატონო ხა ეს გავიგეთ რატოა ეს მეტი და აა ეს რატოა ნაკლები აი აქ პრიზები არ არის რატულად გორდება ხო სასჯელია მარტო რა ხო და აქამდე ქონდა პრიზები უბრალოდ მაგრამ რახან ახალი წელი მოდის მაშინ სასჯელი პრიზები გავაორმაგეთ. ხედრა, და მაგარი სიჩუმე ჩამოვარდა? ლიდერ კარდებზე გერიცხებათ. იეე. უბრალოდ გერიცხებოდათ 300-300 ლარი, მაგრამ რახან ახალი წელი მოდის 600-600 ლარი გერიცხებათ. ანუ всё, შეგვიძლია წავიდეთ და მაგრამ შეხა შეგიძლია წახვიდე, მაგრამ შეგიძლია კიდე მოიგო. არა, თუ ვიცი არ შეიძლება. იყოს წვეთ თამაშს და დავემშვიდობები ჩვენს პარაკოდი არის. რომელიც მე ვიცმარ. ანუ ერთი თამაში მე უნდა გადავალო. ას მოატყუე YouTube-ერი ახალი თაობა. საიდან მოდი ხარ მართლა გადაცემაში? ინგლისურ. რომელ დროზე ხარ? პრეზენტ კონტინიუს? ას სიმპლზე ვარ. მაშინ გავაგზავნოთ თამაში. ინგლისურენოვანი კითხვებიც გვაქვს. მართლა? Yes, yes. Yes, okay. ეხა როგორ გადაწყვეტთ ვინ დაიწყებს? რამე იმღერებთ, ვინც უკეთესად იმღერებს, ის დაიწყებს. ეგრე მოგვარდით? ამოიგდება. ეგრე მოგვარდით და მე ვიწყებ. ხა? თან მარტივი. რა საჭიროა ეს? აკიდან როგორ გადაწყვეტთ იმღერებთ? ბიჭო, არა, აი ცეკვით მომეცმა მაგისაშოლება, რო ცეკვაში. ანუ შეგიძლია დავიდანო, შეგიძლია ქოვიდეს სულ ერთია, სრული თავისუფლება, იმიტომ რომ ეს ამერიკა. ანუ რომ ორივე? არა, ჯერ დავალება, ერთი დავალება. აჰა, დავალება გამოვიდა შუიდან. ხო შემეძლო. კი, შუიდან. ბიჭო, ხო მართლა შემეძლო აქ. აუ, გოშე. აი, ნახე, კი ბატონო, დაგვიკითხე. ჩვენც უნდა ვიცოდე. ამე ვაშლი, პირი აწკლაპუნე და ხმოვანი შეტყობინების სახით გაუგზავნე მეგობარს მესენჯერში. მესენჯერ მეგობარს კი არა, ჯგუფს გაგზავნე. აპლიკაც შემიძლია რა. ეხა სასჯელიც აიღე და სასჯელი ნახოთ იქნება რომელი? აა, ეს სასჯელი არ არის? ეს დავალებაა სხვათა შორის. ფქვილიანი ბუშტი უნდა გაბერო გახეთქვამდე. ოღონდ ბუშტის გახეთქვამდე. აი გამიშნელავან. ჩვენც აპარტმენტა შენ? კი, რა თქმა უნდა. ოღონდ მოშორებ. ორივე რო გავაკეთო? კი ბატონო. არა, მასას ვერ დაგიმატე. ანუ არაფერი არ გვარდება მაგითი? კაი. ბიჭო, მოდი დავეხმაროთ ერთმანეთს. ანუ სამარჯვება არის მეგობრო. საჯარ შეგიცვლი 200 ლარად. არა, კაცო, შენი საჯელი ამაზე. ესეთი საჯელები მქონდა. ერთი წელი უბრალოდ დავდივარ. დაირიცხება.
ფაილი ისაა. აჰა. აა, მიუსაფარი იუთუბერთა ფონტი ყოფილი. აი, გადაიწყე. აი, ერთხელ. ეს არის ვაშლი არ ვიცოდი რომელი გიყვარდა და ორი. ამიტომ ორივე წახვიდე და არ ჩიჩე. ისაა და სარჯელი. წკლაპუნით რომ გრუპში ჩავაგდო შეიძლება. კი ბატონო, პირიქით, ეს უფრო შენის ხვიდან პატრიოტიზმა იქნება. იმიტომ რომ მე რა თქმა უნდა, არა ბიჭო, ეგ შენი ახალი მეგობარია და რაღაცები რა შემედაო და კომანდაში ვაგდებ. ანუ დავალებას ვასრულებ. რა თქმა უნდა. ეხლა რა საჭიროა ის იცი, რომელიმე მაგათ კორპორაციული ჯგუფი რა ახაცო და რაღაც კომპანია. ერთი გაგვიუქმდა ნიკო. იქ რა შეა. ესე რომ მიხრა. ერთი გაგვიხრება რა. აჰა, მესენჯერში. ის რომ კლაკუნო შეგელია. Yes, of course. Nice. ესე გასწავლის შო. მაგრამ ესე ჭამე ვაშლი, პირი ამწავკვინ და ხმოვანი შეტყობინდი სახით გაუგზავნე მეგობარს მესენჯერში. აი ეს ცოხნე რა. მაგას ფიქრობ, არა, ორივე ცოხნე. Mastercard-ი ყველაფერს ვერიყიდი ის. აბენ წლაკუნით ვერიყიდი, მაგრამ აჰა, დავაი ხლიწოთ ჯგუფში. მითხარი, რა დაგდები, ისუბდები. ხო, ვისი ჯგუფი? არა, რაღაც. მაგრამ ინგლისური ესმით, არ არის ინგლისური ჯგუფი. არ ყავს მარტო დავდივარ და მუსიკალური ჯგუფია. მუსიკალური ჯგუფი. მითხარი, ძმაო, სადაგზა? იგი რომ შექმნილი და გამთამაშისთვის რაღაც არა. კი, ამ თამაშისთვის მაგ შექმნილი. გაბულია შოთა რა გამოდა. აბა რა, ჩემ ჯგუფში. ბენზუგს არის რა. არ ხوار ვარ ჩემს ჯგუფში. მოდი ახლა ერთი წამოგვიდგინე. ნებისმიერი. აი, შენ არჩი. არა, ნებისმიერი ხმოვანი აქედან რომ ამოიღო. ეგეთი შინა არც ის იქნება, ან რომელი რაღაცის ღნავილი. ჩვენ ინგლისურის მასწავლებელს გაუგზავნე, დავა, მიდი. არა, არა, ინგლისურის მასწავლებელს გაუგზავნე. გაუგზავნე ინგლისურის მასწავლებელს, ბიჭო. აჰა, აი, ეს რა სიტყვა? გაგიჩნდა სიტყვები სასწავლებელს. ორ მაგ დავალებას. მასწავლი გაქვს? მასწავლი გაქვს, ესე ჩავიბარო. მაინც ცოტა ზემოთები ავიღოთ რა. დედა ჩავიბარებ. მაინც ადე. აი, ამას წავიკითხო. არა, სიტყვები ჩამაბარე, ეს რა თქმა უნდა. აა, ოკეი, სიტყვები. მიდი, რა ჩამე. მიდი და არა არა თან გავუშვათ და თან სიტყვები ჩავიბაროთ მაინც. მიდი ბექი. აუ საერთოდ. ოკეი. მიგან. ამე ჭამე უბრალოდ. გამოქვაბული. კეი. კუდე. როკ. აუგა. ვეი. აუგა გამოქვაბულში. Well in the cap. I love you. გავაგზავნეთ, ე? იმასთან. იმასთან, ახლა მოვიშვი. ხა, მოვიშვი. ბიჭო, მე მგონი მე მომწერა მაგას. არა, არა, ჩემ საფერ მომწერა. კანკან, ვიგან, აი, ჩამი უბრალოდ. გამოქვაბული. Okay. კლდე. ალღა გამოქვაბულში. მე Mastercard-ს დადავი. ჩაკეთვალე ძმაო. Всё, რამდენი გავაკეთე მაყუთი? ჯერჯერობით ისევ უსასლელი. აა, მართლა? ან დამჭა. არ ჩამოვიერთო. ეგარი ამის პროს. აი, გადაგემოგა. ა დავდივართ ნიკასთან. გასაგებია. ვიواجრობ ერთ-ერთს? ხო, ისევ ერთ-ერთს დავალებას ვიღებ, წავიკითხავთ შემდეგ ერთ საშენ. შეხედე როგორი შეგიძლია. 10 წელია კაზინოში არ მაგნარავარ, ამყოფი და მაინც რაღაცა ყურებ გონია რომ დილერი მიდგა. კარგად დაფიქრდი. კარგად დაფიქრდი. გონია რომ ეს სატლახი. მე მაგიტო არ გირიგებ რომ ის ვატრიალებ და ნახულობთ რა არის. და ჩეკინგი მამიდას ბორდელში. რა მამიდას ბორდელში დავჩეკინე? არა, აქვს ჩეკინი იძებნება. ბატაო. და დათაგე ორი დაოჯახებული მეგობარი. ერთი აგერ ყავს. აგერ ახალ დაოჯახებული ვაშლები შეიძლება ანა. არა, არ მაინტერესებს. მეგობარი ხარ ხარ. დაოჯახებული ხარ. სასჯელი, ანუ თუ ეს არის სასჯელი შემიძლია ავიჩიო. სასჯელი გირჩევნი ამ შემთხვევაში. რომელიც მოგეწონება ისა ერთი. რომელიც უფრო სახალისო იქნება. წავიდა. ნახო, წამყვანი და მეორე მოთამაშე. მოგრთავენ საახალწო ნაძვისხის ხესავით. და ისე გააგზელე თამაში. ეგეც არ მინდა, შეჭება რას იზავთ, მაინტერესებს. ხაზგასმი წერია ხესავით. ბიჭო, შეიძლება თავზე დამადგათ, რა მე ტრაქში ვერაფერს ვერ გავიტანე. ხო, რაღაც მომო, რა, ანუ რამის არ დაიძაბოთ ხო რა? კი ბატონო. დავაი, всё. აჰა, მოდი, რა და რაღაცა მე მამბო. მოდი და სპორტელი მართლა არის ფეისბუქში. კი, კი, ჩეკინდებ. ჩვენი მეგობარი დაჩეკინდა და გადაცემაში ვარ ეგრე. გადაცემაში მოგიყვები განჩვენებ მე. გადაცემას.
Sorry. Ასეა, არ დაგეხმარებით. ნატვის ხე საქმეშია, ჯეჩო. გასულებულია. გასულებული ხნა. აი ხო ის რაღაცნაირს უაჩვენებენ ხოლმე, რა. აი მაგალითად როგორ გადავარჩინოთ ყუ, რომელიც ბადეში გაეხვა ორი ამ. მაგონია რომ ის ტიპი შემოგო და მასე გამიჭირდა და აა გადავრჩები და შეიძლება. და ჩუმატრუება. ეს არის ხო არიან ეგრე. ხო. ხო, წამყვასაც მეცა. რაღაც არ და გარბი. ჩვენ არ მიყვოს გადაცემა. ვინც რო უგებს ის რო არ ეხმარება და რო უგებს. ხო, ხო, რო არ არ იგი აი ბაქტერი ამბავია. ჩემი ჯერია? ბატონო, ავიღოთ დავალებოთ საერთოდ. რატო შეატრიალე? რო ამიღა პირდაპირ წაიგითხა და შენ არ მოგიწევს შეტრიალე. აა, მადლა. ასუხები ყველა გეთხოვს. აა, ვიცოდი. ორჯერ ორი 4. მიდი, მიდი, შეთახო, ნუ გიმა გითხარი რა. ორასი ვარი ეგრევე რა ნანულობა არის ჩემ. ა მე ჩემია მე მეგონა მე უნდა გადავიხადო დავალება მგონია. ხო და დავალებდა რა ხანდა მიგე 200 ლარი გაქვს საჩარელი. 200 ა მაგრამ არა არა ეს არის 200 ლარი რომელიც დაგემატება. ეს აი ნახე მეძლო მე დამატებოდა. 7 არის. 6 7 და 8 800 ლარი მაქვს. კი. კიდე არის, კიდე არის. ნახან პრიზი ამოიღე ისევ შენ. ისევ მე ვარ, ისევ ამაში დამნაშავეებში, კი რა ქვია? ისევ დავალებებში. დავალებებში. დამნაშავეები და საჯელო. აჰა, აქ 200 ლარი არ წერი აშკარად. დაურეკე მეგობარს ისე რომ მისი არ გესმოდეს და ელაპარაკე 30 წამის განმავლობაში. ეგ როგორ გასასმის გაგკეთებთ? ჰო. და როგვი პასუხებს? არის რა ზოლაპარაკება და ისმის, იმის ჩვენ კი. დავაი. საჯელიც ავიღოთ რომ მეკოთ. აა, ესესა. ისწავლე, ხო? ისწავლე ზებნელა. ისწავლე ლელა ცუცკირიძის საახალწო ლექსი და ჩაგვაბარე თამაშის ბოლომდე. ჯერ შემახედე, ლექსი შემახედე. საჯოსი არის ლექსი უნდა ჩაგვაბარო. ლექსი წაკითხული გაგვაშეში. ლექსი უკვე წაკითხული მაგ და ერთი წაკითხვაც და შაბარებულია რა. ამას რა ჩააბარე? აა, ციმბიდის კეთეროზე ბაჭიაზის ქვემოთ რაღაც შემოსულა. გონებაში დაალაგე. ძირითადად ეხა ბოლო პერიოდში შინ ასეთ მოუყევი რა. ისეთი ახალი წლების პერიოდი რა, ძირითადად ყველა მეგობარს რო ველაპარაკები, არავის მაინც არ ესმის და თვითონ ჩაოლებრიოდ ბრეიკაუდა. მაგასაც შემასრულე. აბარა. დაიწყო მუსიკა. პრესტა მანიჩნეთ რომ უპასუხე. არ არის მუსიკა. სადა ხარ, ე? აა, საო, საო, მაგარია. ბიჭო, მე შეიძლება გამოვიდე ხა და რამდენი ხართ? სადა გაჩ. დავაი, ბაზარი არ არის, დავაი, ბაზარი არ არის. იყოს არა, შეჩემა, რა მთვრალი. პროსტა, პროსტა. სა, ეხა რაც შენ გელაპარაკები, 30 წამი გავიდა? აა, დავაი, კაი, კაი, ბრატ, კაი, კაი. რა მე ფასი? აი, რატო ისეინია, შეჩემა. აუ, რა კაი გარდაფა. მერე მანახეთ რა სანამ დაურეკა რომ დაგება ყველაფერი დაიწყო რა აი ბრატო ბოლომდე არ გაიგე ხოდი რა როგორ დაიწყო და არ ჩიქნა ეგრე და შეგვიყო ისე გააგიჟა ისო დაარწმუნა რა და ისე და ისე რემზე მყავს მიჩეული ძმაკაცები ნახე რო არ გაუკვირდა ხო ოიტა გავაძრო რამე რა. აი ხო. რა თქმა, ხო? დაში გაია, დაში გაია. აგილეს. კი. ჩათობა. ამას. ხო, ნუ რა. არა, ძალიან მაგარი იქნება ხა ტერორისტები რომ შემოვარდნენ და აა რაღაცა და ჩვენ რო შუქებს ვაქრობთ. იმალებით და შევე. ეს რა ესე დგა? ასიმანი ფიშე ფურზო ასიმანი ე ჩემი კაცი ვაუჩის ასლანიანი ვაუჩი ა ვაუჩერი ვაუჩი ჯი ესეთ საიტია სასაჩუქრე ვაუჩერების საიტი 200-მდე დასახელების ბრენდი აჰა მაგალითად გინდა რომ ვინმე საჩუქარი გავუკეთო ოკეი მაგალითად გინდა ხო ასაბო ნახე როგორი ხალები თუ გიწევს ჯერ საცობში დგომა მე მაღაზიაში ექში დგომა აღარ გიწევს ეს პირდაპირ შეგიძლია ონლაინ ციფრულად გაუგზავნო აჰა
მოიცა მოიცა მე არ მიწევს ნებისმიერ ვაუჩერს ეგრე საცობში ყოფნა ეს საოცრება რა სამბო ესე თუ შეიძლება ტამბარას ეგრევე მოყვებას განათებული ნიკა გრიგოლია მოიცა ოღონდ იმას არ ჩუქნია რისთვისაც საცობში უნდა ვიდგე ეხლა მე იმას არ გააგზავნია 100 ლარის ფაქტორი შენ რაც გინდა იმ 200 აგვარებ ბარათ იმ 200 ბრენდ დასახელებული და ნებისმიერ ვაუჩერში გადასვლა ასვარი მოყვებას ძალიან კარგი შემდეგი ისე შეგეძლებ რა ხან პრიზი შემდეგი მოდი გადავიდეთ 300 ლარიან ვაუჩერზე ეხლა და ეს არის 200 ლარიანი რა ხან არ მოიცა ხან რა თქმა ერთი წუთი კარგი ძალიან კარგი ალასა მიჭირა ხო? აკ მე ვარ შერიფი, ეთეთან. ახან ორი პრიზი ამაგვიდა ZZ და უთმოთ სვლა ვანიკოს. ანუ როგონია თქო რა დავკითხოთ? მოდი ყველა დავუთმოთ. ყველა დავუთმოთ. შენ გონე კიდე აღარ იქნება 200-ები? მე აი ხა ზემოდან. არა, შენ ხა მოგდეს ვაკაცი ჩაი. შენი! ვაკაზა ნარდიც ვითამაშოთ ამის მე და განგრევს ეს ჩე. ვაფშე არაფერს. 200 ლარი. 2 ცალი ამიღია. ოდიში. თუ გინდა ამას დავტოვებ და ზედას მოგწე. 200 ლარი 200 ლარი. არა. ზედა არ ვნახოთ? ზედა არ ვნახოთ? ჩაცო. ოპა. შენ ეგაის იმ რამდენი 200 ლარიანები გიყრიათ აკატო? მეორე. ისევ შენაგზელა რა ხან? ხო. 100 ლარიანი ვაუჩერი და სულა ჩემზე გადმოდის. მოდი გავიგოთ რამე ჭირა იმი. ხელში. ის ჩავწვი. ო ფაკ. აბა წავიკითხოთ? მიწერე მეუღლეს ისეთი SMS-ი რომ იეჭვიანოს. საჯელი. ალბათ მაისადე ცოტაღანი. საჯელი რა მე ჩაიდე პირში ბოლოგი. ცოლს მიწერე ჯობი. ჩაიდე პირში რო იწება რა მე მიერჩინე. ჩაიდე ბოლოგი და ეს არის კარგება ჩაიდე ბოლოგი რო იყოს. ჩაიდე ბოლოკი, კარგი ესე და ასე გააგრძელე თამაში და ამათე მაგრამ ჩაიდე ჩემი ბოლოკი. ჩემი ბოლოკს ორი ბოლოკი. კარგი მინდი. საურისა შეგიძლია გამოიღო. ცოლს დაურეკავ. მე მესეჯი მიწერეო და დარეკვას არ ჭირდება. ეს ხო, ეს მესეჯი. აუ, ეხარ არა, ჩემი. ეხა ნამდი გამოვა შეჩე. აა, საღო. არჩევანის უკვე. ხოვრებაში სულ მევასებოდა ბოლოკი და არასდროს იზომა. პირი ზომა გათვლილი რო არ ქონდა, ამიტომ ორი. ვიცი, ცოტა შუბზე მომიჭირა, შენ მომხარზე დავიდე. როგორ ისე მომიჭირა? კი, ბატონო, კი ბატონო. მე ვერ ვხვდები რომელი ჯობია ეხა. ორივე. აჭა რისთვის გინდა? ორივე ერთი, ერთ ადამიანს გამიყიდეთ. ამაზე 7 კაცი ვეკაჩებოდი. გუში რო ამომსვლო და ძმაო ეს არის. მიწერას არ დაჭირდებოდა. მიწერას არ დაჭირდებოდა. და ეხა აწი უფრო თუ გავამწვავებ და მოდი ბოლოქს ჩავიდე, სამბიდებდი? პირში, პირში. პირში, ხო. კი, დავაი, ჰა. თუ გინდა ვიტყვით რა გუშინ ჩავა. თუ ამასაც მაპატიებს, კაცი. ინა ეგრე. კი, ბოლოკი მართლა კარგია. შო, კარგი. ხუჭნას წავს მინდოს. კი. ის ჯობაც არ არის. თარო ჩამო შემილია? არა, შეხედე. აა, ეს კედოს პირში ბოლოკი. თამაში გააცებს, თამაშის გააცების ბოლომდე უნდა კედოს. საუბრისას შეგლი გამოიღო. ხო, ეხა ცოტა ხანს კედოს მოდი. დაჩუბრი, ცოტა ხანი გაჩუბრი. ამიტომ ისirdi ბოლოკი გეხვეწები რა. გრუჭამ შეახوار, აი. ნე. კი ბატონო, ჩვენ გავაგზავნეთ. გამიყოზა რომ მიიღოთ ან მიწინა და გაგიბათილებთ ბოლომდე აღარ გექნება სამაგერი. ცოლს მიმწე რა. მაშინ ეს დააბრუნე რა ჩაკვიჩი. ნე. ცოლოთ. აი. გამიქენ. გამახივითო და. საჯელი შევცვალოთ. ماش ფული უნდა გადაიხადო 200 ლარი. აა პა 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 პა. ماشي ბოლოკი. ماشي ბოლოკი. მაგას ვიჩემი ისე თავს დავიწეროს რამე ხო? ბატონო, არ მოვდივარ ტიკასთან. აღარ მოვდივარ წერ. ოპა. არა, არა, აღარ მოვდივარ წერ. შემზე გვიტებს გადმოსვლა, მაგრამ. არა, ბოლოკი დაგვლის პრო. ბიჭო, მოდი ხა სოფოს უკვე გააგიჯე, ბოლოკი მაინც ნაჭამი გავშ. ეს ჩაგეთვა ალბათ. აჰა. აი, ჩვენ განსხვავებული არიან ესენი. შეიძლება ჩვენ საკეთებს ვაკეთებთ გადაცემას. აი, დორბული თუ წავიდა, აი ზეოდან გადავიღე, აი არ გადაიღო, ხო? რაო? დაურეკე მეგობარს და აგდებულად ელაპარაკე. საჩვენს ნახო. აი, ეთი რა და როცა მეტა. ის შეიძლება ამ დროს დაურეკე. ვერს, აბა. აბა. წაგვიკითხენ?
ვიჩა კაი იცი რა არის და დაფიქრდი წყლის ტემპერატურას გააჩნია პირში ჩაიგუბე თბილი წყალი ჩაიდე ჩაის პაკეტი თუ კენკრის არის თანახმავარ საჯელად არ ჩავთვლი და ასე იყავი შემდეგ შენ სვლამდე აუ მეგონი მეგობარს არ ჯორჯობია და გასტავლე კომი ჩემნია რა მანა ჩაი ინტერესო იქნება აკეთ ჩაი კით ბოლოკი მაგრად გამიზნდება შენ რასოი ხო ხალხს როგორ გო ეს დაურეკო так დებულა დელაპარაკო ბატონო დაურეკოთ ვის არ ვიცი მეგობარ მოდი ვის დაურეკო მოდი გამოუშვი დაურეკო მოდი ილოს დაურეკო ილოს დაურეკო так დებულა დესა აი ილოს ვის ეხა მაგის ძაკვა ჯობდა ჩემი ძოლისთვის მეგბატონო გაფაფაგდებულობას განსაზღვრავს ჩვენი ჯიური მაგა ვერ დამიწონებს ვერა ერთი ზეცი ვურეკავთ ილო ვეროშას ალო რაში შენა ჰეა რა როგორ ხარ თუ დროს ვარ გირეკა არა დაკავებულ ხო ხარ რა აგზეული რა აკავებულ ხარ არ აკეთებდე რაღაცა ისეთ საქმეს რო დრო არ კონდეს ბიჭო მომისმინე რატო გირეკა ვიცი ეს ნახე ეს ბოლო შენ ბოლო შენ ხო ხო დოლო რა ხო რა არის მომაზგაფს რა იყო რა აიყო მომაზგაფს რა გჭირდა ვაჟი რა ბიჭო რა აპონჩი გიცნობ ამდენი ხანია და ვიცი რა შეგიძლია და რა მასტი რა იყო ეგ აი მომაზგაფს აი არა შეჩიმა რა სუე მე გეუნე ფორმატო აი ბოლო შენ ასე დიხური აი აიყო ვანიკოა ჩემთან ერთად ოღონდ ბოლოკი ვიძებს ის ეს მე რაშები ბოლოკი ვიძებს ის ვოზიშური იყო არა ესა ვარა თუ გატყობა ხიზელი ვარ და რამ წამოვარ არ ვიცი ჩაუჯექიო და ყველა უყურებია რაც გამოტოვებული ქონდა შეშენა და რა არის ეს არის თო და მე რა ვიცი ბიჭო მომისმინ როგორ ხარ გითხარი ჩიკროხ მართლა? აი რას ეძახი ჯიგრულად ყოფნას მობაზგაფიცებ აი რას ეძახი ჯიგრულად? რა ვიმე? ხო აი რა ჯიგრულად რო ხარ აი ჯიგრულად ეს მაგარი იცი ხო რა აი ჯიგრულად რო ხარ რას მაგარი აი ჯიგრულად როგორ ხარ აი აი არა უკვე აგდებული აი რა ხო არა რა ვიცი ხო მე მაგ შიგ მე დოკასე დელაპარაკე ჩემი მოიცა მოიცა აი მე შიგა მაგ შიგა აი თქვა თქვა აი ხა მე შიგა მაგ მე აი შენ რა აი აი შენ რა აი შიკი არა ვაშკარ მისტრაკი მაგ ფოტკული უფრო მაგარი ტიპი ხა თუ რა გამოვხრევდი შეჩიმა რა მოხდა შეიძლება ხანდახა ბიჭო მაიცა გვეყოფა ჟო განაცემაში ვარ შეჩემა იმ პონჩი ვარ შეჩემა ჩვენი სტუმრები რო ჩვენთან იყვნენ ხოლმე ხო აი მაგ პონჩი ვარ ეხლა ჩვენ მეგობართან რა შო შეჩემა მარტო ჩვენ ბოლოკი მართლა მედო პირს მედო მედი კაროჩე მოხუდებულია ეკა გასულები ვარ თან ბიჭო კატა მიყვარხარ დავა გასულები ვარ თან ამაში მიხდი ხო ისედაც რა არის მე მე წორება მაგ დავა მიყვარხარ ოა კეფამ დავა და სადამდე მიყვარ მაგ ჩემილამაზ თავი არ ჩამოგივარ და ა მე დოს ბოლომდე მაინც ვა რა ხო ამილე ხობა ნებით ვანიკოს აჰა აი, ეს საშეგილია ბოლოკი. ოჰო, ეს თქო გამოიყო. ჰაჰა. ოო, ოო, რა, რა. ოო, ოი. და ისეც შეიძლება. ოო. ეს გოზი რასაც მინდა ჩავიდო. ეს უცავი, რა. ბოლოკია. აკო შემოიტანს იმით ლანგრი. დაურეკე მეგობარ, ვისაც დავარდები დღე. აქ და ბოლო მადლობა ბოლოს ფული ესეც ხარ დაურეკე მეგობარს ვისაც დაბადების დღე და ბოლოს ფული ესეც ხარ დაბადების დღე რო არ ქონდეს სანჯენს უმანძ და მეგერ შესრულებაზე რო ვარ აბა ჩაიხუდე გაყნულ ქათამს და დაიტირე მამლის ხვით იდიე მოითხოვე ხა რა მაგის მამლის გაიწეს მიდი რა მომიყვარე გაყინული ქათამი მაგრამ ცოტა დრო ჭირდება უნდა დავყვათ და გავყინოთ იყოს ცოტა დააგვიანდა ჯერო გავყინოთ და მერე დავყვათ აი იმიცეს აა ეს გაცმის ხო ხო
ქათამი გაუძა. ანუ ორი დავიტი რა ხა? ვაო ვაო ვაო. ბიჭო აი ამ თავის აიდგე ჩემნია. ისე როგორი სცენა? მანიკო მცივა რო. ანა ისეთი მანიკო ფეხებს მეღა. მოიცან. ეს სხვაგან გამექცევა ყურადღება ესე. მამალი ვარ ბოლო-ბოლოს. კი ბატონო. აი სა. ავა ოპა უჰ ამა წავიდა ხო ანასანა ორი ცალი აუღე ასლარიან მაუჩა ორი ცალი რაიქნა ხო მარა მაინც გიგებ იმიტომ რომ ეს 200-ები ამოვიღე ვაუ აუჩის ასლარიან მაუჩერი ისე აშენ ვაუჩერებს 200 დასახელებული ბრენდიდან ნებისმიერ ასლარიან მაუჩერში გადასვლა მე უფრო ფულადა ფულადა ისევნი გააგზავნე მაუჩერ ქეშან აუში ამას არაფერეული კი ბატონო არაულიოთ, მოდი პირდაპირ ზემოთ. ფუა! დარეკე ნებისმიერ რესტორანში დაუთხარი რომ ახალი წლის ღამეს 12 საათზე მადონა კოიძე შეამოწმებს სამზარეულოს. დაულეკოთ, მიდი ვის დაულეკოთ? სამზარეულოს დაულეკოთ. და მერე გადავწყვეტოთ. რომ რესტორანში უნდა? სამზარეულოს. რამდენჯერაც ახსენებს სიტყვა კის, იმდენჯერ მოწინააღმდეგეს სილას გაგაცნავს ტყლაპით. მიდი რამე. რესტორანში მომაცემინე ტყლაპით. რესტორანში ენ უნდა მიკრავო. რესტორანში რე, კავთ, რესტორანში. აბა, ვინე თანხმება რომ რესტორანში ვრე, კავთ. დავაი. ასე ხა. ალო, ალო. დიახ. სწორად დავრეკე ხო რესტორანში. ახალი წლის ღამეზე მაინტერესებს რა ხდება თქვენთან. არ მუშაობთ და თეთრენში. დაკეტილი იქნებით? დიახ. ქალბატონი მადონა აპირებს მოსვლას. მადონა კოიძე? დიახ, დიახ. თქვენ სწორად გამოთ. მაგრამ დაკეტილები ვიქნებით. აი, იცით რა არის? თვითონ ვერ შეძლებსო თვითონ შემოვიდე. აი, თქვენ რო დაუტოვოთ გასაღები მაგალითად სადმე აი კართან შესასვლელთან ან რაღაც ადგილი რომ არა, ვერ დაუტოვებს. არც დაცვა არ იქნება? არა, არა. ატმეჩკებით რომ იმუშაოს? აუ ზან, არის მოკლედ მეგობრობა და პატივისცემა ქალბატონო, ერთ-ერთი გადაცემინა გირეკავს მე ნიკამ ხია, ნიკა გრიგო და ერთ-ერთი დავალება შემხვდა რომ რესტორანში უნდა და მადლობა. აი, ზარ დიდად ბედნიერ ახალწელს გისურვებ, თქვენს შეხვედრასაც წარმატებას გისურვებ და მადლობა რომ ესეთი ღიარული კომუნიკაბელური ადამიანი ხარ. მადლობა. ზარ დიდად. მადლობა, წარმატებები და კარგი ახალი წელი. აი, უმადონობას. უმადონობა. კარგი, ვერ გაგიშეყირებია ვერავინ, ეგრე ვექსენ. არა, ნახე, შენ ციხალისეთ, მანაც ციხალისო? კი ბატონო. ახალწელს ყველა ისვენებს და რესტორანასთან დაისვენებს. მე როგორი ყურა, კაებით. ოიძე რო დაასვა. მაყურებლებს ხო კაებით იქით. Yes. მე და კაცა ზედმეტებს აზე გამახსენე და შევატრიალო. გამოიწერეთ ჩენი არხე? ხო, გამოიწერეთ. კი, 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 აი, ამწავე. მე შემთხოვა. ხო და ვიდეო უნდა დავალაიქოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენთვის შეიძლება არ არის მნიშვნელოვანი. დაგვილაიქეთ. და დაგვიწერეთ დავალებები და საშუალებები კომენტარებში. არა, უნდა. ავარჩევთ და გამოვიყენებთ აქ. 4. აი, აი სუნდა თან. აი, აქ და. კერენ. დაგვილაიქეთ და ჩვენც დაგვილაიქეთ. ასე მოვიგონოთ. და ვულაიქოთ ერთმანეს. წარა, მარა. მარა. ერთი პრიზი დარჩა, ერთი დავალება, ერთი საშუალება. ვინ იღებს? აგონიკო. მიდი. ნუ თუ ეს ის პრიზია. თუ ეს ის პრიზია. იმასაც მე გიცანი ვით უნდა გავს. გავერთოთ რა ვანიკო, არ მინდა რომ დასრულდეს ეს. არ შევხედავ ის. All in. No more bets. No more bets. დაურეკე საყვარელ ადამიანს და რაო პირის დახურვის გარეშე უმღერე რომანტიკული სიმღერა. გუში რა მოგხსნა ეს? ეხა ხო არ უწევს მართლა. სამჯერ ეს ერთი წალი გადარჩა. ამას თუ ამოვიდა რატო არ ისჯება? მე მიგონი პრიზით გულაო პირდაპირ. აა პირდაპირ პრიზი შეკვდა. აი, ისეთებს ისროდი აქ შე. ამე გააყოლა ძმებთან ერთად.
თბილი წყლით სავსე ტაში ჩალაგე ფეხები ძალიან კარგი ეს ძალიან ეს არის სასჯელი და იყავი ასე გადაცემის ბოლომდე ეტაპობრივად წყლის გათბობაზე იზრუნე წამო ბელაში ხარ უკვე დარეკ ეს უკვე მართლა რომ გადაცემაში მოვდიოდი რა ეს ესეთი ის რომ ჩემი საყვარელი მდგომარეობა ჩააწყე ფეხები მოდი საყვარელ ადამიანს დაურე. მისი საყვარელი მდგომარეობა არის ასტში, ეს თბილ წყალში ფეხების ჩაწყობა და თანამდებ საწრაფოში დარეკვა. განსაკუთრებით დილაობით გიდება ამას. ახალ გამოჩენ. ვიდეო, ეხა დაურეკავ, კაროჩე, გაბრაზებულ ცოლს. ოღონდ საყვარელი, რომელიმე საყვარელი მეგობარს დაურეკე, მეგობრების მეტი რა ხავს, ბიჭო. ამას საყვარელი მეგობარი ვინაა? კაი, დაურეკე, მიდი. ბიჭო, ხო და ამას დახური პირის დახურის გარეშე რაღაცა უნდა ვიმღეროდა ახლა რა. მუშინ ძლევს მოაგვარე პირის დახურო. მიდი დაბა იყო საყვარელ ადამიანსო და დავაი. რა გინდა აქ აღარ დაგრეკო და რაღაცები თუ გაისმა თუ დაადეთ რა. აა უჩემი. მე შევამოწმო ხოპრი. აა არ ყოფილა. პრიზი არ ყოფილა. რაც არის იმას მივიღებ. ნუ სამი ამასა უე. ნუ ეს კაგი მართლა ნიკას შეხება იქ დავა. იგავი მართლა ეს საშუ აღარ მიდიოდა ეს. აზრი აღარა დღეს ჩემთან რჩება. ხარ ძალიან დროს გავთიშე და სიკიდან კითხვა წამოვიდო და ყველა ალბათ წინასწარ მივხვდით ვახ ძალიან კაი სიო აი გარის მო მაყოთი მაგ წავედი აბა რა რა დაგჭა შენ კენი დავალება დაგჭა ამდენი ოახ ჩემი ვაშე და მეგობარს და დავურეო და დავითანხმო იყოს ირემი ახალწელს კორპორაციულ საღამოზე. კაი ჯანდაბას დამირეკე შეჭა. ჩო? არა, ის რა არის? რამდენიმე მეგობარი ყავს, რომელსაც საერთოდ ჩაოლებრივი ზარი იყო. ირემი უნდა იყოს, მაგრამ ის დაურე კორპორაციულ საღამოზე ჭირდება ირემი. მოდი, როგორც დაურეკა, ვიცი? ისეთ კი არა რომ კორპორაციულ საღამოზე ნაყაიცა. ვაბშე რა არის? ცხოვრებაში აკონ ფერეთერო. აი ჩავაცვა. ყველა დაკავებული ხო? დავა ეგრე ჯობს. გამოგება არ უწევს. აუ ეხა ურეკავ ჩემს მაგარს. ოღონდ უკვე წინ დაგაყენებ, ანუ ჩემიანი რა ხო? მოიცე ხო? მარხილში დაგაყენებ წინ. მაგებს მე ვეტყვი. მოიცე ურეკავ ეხა ძმას და მეგობარს. ბიჭო გამოშტრირმად გადაიქცევა ეხა. ტიპი რომელსაც რა კორპორაციული ცხოვრება კორპორაციულ ჩემი უფროსი მეგობარია რა. რატის მომი, რატის. კი ბატონო. ბიძაშვილო. ალო. რატი, ცუდ დროს ხარ გირეკავ ბიჭო? არა, გაჩოშა. მომისმინე, რა მაინტერესებს, იცი? თუ გაქვთ როუცებ გეტყვი რა. აი ეს კორპორაციულები და რაღაც გადარბენები ხომ აქვს მესულ საახალწოდ რა. ხო და ერთ-ერთ კორპორაციულზე მაქვს ეგეთი რაღაც თემატური ამბავია რა, მოკლედ რა. ხო და არის საახალწო რა, თოვლის ბაბუა, ირმები, ელფები რაღაცა და ყველაფერი მოგვარებული მაქვს, ირმების პრობლემა მაქვს რა და ჭირდება, კაროჩე ირემი მოკლედ რა. და მინდა შენი დახმარება შეჭი. აა, ირმის როში რო ვიყო. ბიჭო, ირმის როში ან ჩაგაცნებ რა. ბიჭო, მომისმინე ერთი წამი შეჭი, მე ხა უშენ მე თუ გინეყავ. რატი გვიყვარხა? დავიწყდება, ვერ მიხვდება. მომისმინე.
აი თავარი იმ კომპანიაშია სადაც გეკმავ და ასე და რომის მინე მართლა არ გამოჩნდები ფორმა გეჩმევა შეჩება და მაღალი ხო ხარ ეგ მინდა რა რატიკო მიყვარხა წავედი ნახოთ ვა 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 მოგლენთ ვიფასო მეგობრებო გამოიწერეთ ჩვენი არქი და ლაიქეთ ეს ვიდეო გააქტიურეთ ზარის ღილაკი კომენტარებში დაგვიწერეთ ეს გამოგდოთ კომენტარებში დაგვიწერეთ დავალებებს და სასჯელები საუკეთესოებს ავარჩევთ და გულში ჩავეხუტებთ და შემდეგ უკვე გამოვიყენებთ აქ შოუში ესენი კი იყვნენ სუპერ სტუმრები ხმაურიანად გავხსნათ თუ ჩუმად ხმაური ხმაური აბარა მაშინ ჩუმად ვალა! საღამო, შედავისა. რამონა ხალხეს, ახალწელს გიულოს. კიდევ ახალდე, მაგარია ნაძის ხეგილოს და ჩაობრივს ამაშისტის. მადლობთ. ნახავთ მოგებულთან ხას. მე ჩემი მაყუთი, აქ მთელი ისინი აქ მოვიდა. რაში დახარჯა ვანიკო? რაშიც არ უნდა დახარჯო 10%-იანი ქეშბექი გეძებნი.